მეორე დღეს იხილა იოანემ იესო, მომავალი მისკენ და თქვა: აჰა, ღმერთის კრავი, რომელიც იღებს ცოდვას სოფლისას. ეს არის, რომელზეც ვამბობდი. ჩემს შემდეგ მოდის კაცი, რომელიც წინ დამიდგა, რადგან იგი იყო ჩემს წინ. მე არ ვიცოდი იგი, მაგრამ იმისათვის მოვედი და ვნათლობ წყლით, რომ გამოჩნდეს ისრაელს. და იოანემ მიუგო მოწმობით. ვიხილე სული, რომელიც ზეციდან გადმოდიოდა, როგორც მტრედი, და დარჩა მასზე. მე არ ვიცოდი იგი, მაგრამ ვინც გამომიგზავნა წყლით ნათლობისათვის, მან მითხრა: ვისეც იხილავ სულს ჩამომავალს და მყოფს მასზე, ეს არის, ვინც ნათლავს სულიწმინდით. და ვიხილე და დავამოწმე, რომ ეს არის ძე ღმრთისა. მეორე დღეს კვლავ იდგა იოანე და ორი მოწაფე მისი. და როგორც დაინახა იესო მოსული, თქვა: აჰა, ღმერთის კრავი. და ორი მოწაფე გაიგონა მისი ნათქვამი და გახვა იესოს.